პრეზიდენტის დასახვედრად მიბრძანდებით? გთხოვათ, რომ წასულიყავით. თად მიგხართ მოსახლეობა ტრანსპორტირებას რა მისამართზე ახდენთ? და ვის დაკვეთას ასრულებთ ამ შემთხვევაში? კონკრეტული ორგანიზაციის თუ ხელისუფლების? თან არის ინფრასტრუქტურის. რომ მე პატივცემა მე უკვე და ვინ გთხოვათ წასვლა? უფროსმა გაგვირეკეს და გაგვაფრთხილეს, რომ მოდისო და თუ შეგიძლიათ და წამობრძანდეთ და შეგვიძლია და მივდივართ. და რომელ სამსახურს წარმოადგენთ? ინფრასტრუქტურა და სამთავრობა. სამუშაო საათის დროს რო სამსახურში არ იქნებით, რაიმე პრობლემები არ შეგექმნებათ? მოვასწრებთ. პრეზიდენტის შესახვედრად რატომ მიდიხართ? გაქვთ კონკრეტული კითხვები? ფას რომ მოგვიმატებენ, გაიქნება და თუ რა. და თქვენ რატომ იბრძანდებით? რა გითხრა რა. სად მიბრძანდებით? პრეზიდენტის დასახვედრად. გავიგეთ, გავიგეთ და გავიგეთ. პირადად თქვენ ვისგან გაიგეთ? არ გავიგეთ რა. და რომელ სამსახურს წარმოადგენთ? ჩვენ სამშენებლო. ვთქვათ, მიზანი რა არის თქვენი იქ ყოფნის? გახსნაზე უფრო მოხსნება რაღაცეები და მე რა და რა უნდა შევხვდეთ პრეზიდენტს. გაქვთ მოლოდინი რომ პირადად ნახავთ პრეზიდენტს და არაფერი პრობლემა არ მაქვს. უწევს თუ არა საკრებულო ორგანიზებას? საკრებულოს თითოეული წევრი არის იმ ადამიანების მიერ არჩეული, რომლებსაც ეხლა თქვენ ხედავთ ჩემს უკან. შესაბამისად, მე მათთან ერთად ვემზადები ჩვენი ქვეყნის პირველი შესახვედრას. და რა სახის ორგანიზებას უწევთ? ანუ თქვენ უზრუნველყავით ტრანსპორტირება მოსახლეობის თუ რა სახის ამ წუთას მე მათ ვაძლევ ინფორმაციას მომავალ ახლო მისამართების შეხვედრის შესახებ.